მიგვირს როგორ გაუძლო ჩემმა გულმა ჩემმა სხეულმა სულმა ამდენ გასაცდელს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს დღეს 92 წელი შეუსრულდა. ილია მეორე ერისკაცობაში ირაკლი შიოლაშვილი 1933 წლის 4 იანვარს ვლადიკავკაზში გიორგი ყუდუშაური შიოლაშვილისა და ნატალია კობაიძის ოჯახში დაიბადა. 1957 წლის 16 აპრილს სასულიერო აკადემიის მეორე კურსის სტუდენტი ილია მეორე საქართველოს მაშინდელი კათოლიკოს პატრიარქის მელქისედეკ მესამის ლოცვა-კურთხევით თბილისის წმინდა ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძარში ბერა დაჰკვეცას და მას სახელად ილია უწოდეს. 1977 წლის 23 დეკემბერს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდმა კათოლიკოსი ილია მეორე პატრიარქად აირჩია. ილია მეორის ინტრონიზაცია 1977 წლის 25 დეკემბერს სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარში შედგა. შეგნებული მაქვს ის უმძიმესი ამავე დროს საპატიო მოვალეობა, რომელიც დღეს ღვთის ამ წმინდა ტაძრის აღებს ქვეშ დამაკისრა მაღალმა ღმერთმა. პატრიარქი იმ ქვეყნის სულიერი მამა გახდა, რომელიც 70 წლის განმავლობაში საბჭოთა რუსეთის გავლენის ქვეშ იყო. აღსაყდრებიდან 13 წლის შემდეგ მთავარ მიზანს მიაღწია და ქართული ეკლესიის ავტოკეფალიის საერთაშორისო აღიარება მოიპოვა. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს 92 წლის იუბილეს ულოცავს პარტია ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი და მისი მეუღლე. დღეს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსს, ბიჭვინთისა და ცხუმა-ფხაზეთის მიტროპოლიტს, უწმინდესსა და უნეტარესს ილია მეორეს 92 წელი შეუსრულდა. განუზომელია მისი უწმინდესობის ღვაწლი ქართული საზოგადოების სულიერი სიმტკიცის შენარჩუნებისა და განმტკიცების საქმეში. ფასდაუდებელია მისი შრომა და თავდადება აღსაყდრებიდან 47 წელია, რაც ჩვენი პატრიარქი ქართველი ერის ერთობის, თვითმყოფადობისა და ღირებულებების სადარაჯოზე დგას. ჩვენი სამშობლო სხვა ბევრ მახასიათებელთან ერთად იმითაცაა გამორჩეული, რომ სულიერ წინამძღოლად სწორედ ადამიანთა სიყვარულის, სიბრძნის, თავმდაბლობისა და მაღალზნეობრიობის ცოცხალი მაგალითი ილია მეორე ჰყავს. დიდი პატივისცემითა და სიყვარულით ვულოცავთ მის უწმინდესობას დაბადების დღეს. ვუსურვებთ მას ჯანმრთელობას, დღეგრძელობას და საქართველოს მართლმადიდებლური სამოციქულო ეკლესიის მესაჭედ მრავალი წელი ყოფნას, მისი სულიერი შვილების საიმედოდ, საქართველოსა და ქართველი ხალხის საკეთილდღეოდ. ილია მეორის ღვაწლი სამშობლოსა და ერის წინაშე განუზომელია. ფასდაუდებელია მისი ამაგი ქართული სულიერების გამტკიცებასა და ეროვნული თვითშეგნების გაღვივებაში. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს დაბადების დღე მიულოცა პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძე ერის სულიერ მამას დღეგრძელობასა და ჯანმრთელობას უსურვებს. თქვენო უწმინდესობავ, დიდი სიყვარულით და პატივისცემით გილოცავთ დაბადების დღეს. თქვენი ბრძნული წინამძღოლობა სულიერი ძალითა და სიყვარულით გამჭვალული მოღვაწეობა იქცა იმ სინათლედ, რომელმაც ჩვენი ხალხი ურთულეს გამოწვევებით ახსავსე ათწლეულებში გამოატარა. დაეკლავ დიდხანს არ მოგვაკლდეს თქვენი ლოცვა-კურთხევა, გისურვებთ დღეგრძელობასა და ჯანმრთელობას ჩვენი ქვეყნისა და ხალხის საკეთილდღეოდ. ბედნიერია ერი, რომლის სულიერი წინამძღვარი ილია მეორეა. სწორედ პატრიარქის დამსახურებით ქვეყანამ ის სულიერი სიმტკიცე შეინარჩუნა, რომელიც დღეს აქვს თითოეულ ქართველს. პატრიარქს დღეს დაბადების დღე მართველი გუნდის ლიდერებმა მიულოცეს. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს უწმინდესსა და უნეტარესს ილია მეორეს ვულოცავ დაბადების დღეს. ჩვენ ბედნიერები ვართ, რომ ურთულეს ეპოქაში გვყავს ეკლესიის მშვიდი და ბრძენი მმართველი, რომლის ლოცვა და კურთხევა თან გვიძღვის ჩვენი ქვეყნის გაძლიერების და გამთლიანების გზაზე. ვუსურვებ ჩვენს პატრიარქს დღეგრძელობას ჩვენი ხალხის საკეთილდღეოდ. გულითადად ვულოცავ ჩვენს პატრიარქს უწმინდესსა და უნეტარესს ილია მეორეს დაბადების დღეს. განუზომელი და ფასდაუდებელია მისი უწმინდესობის ღვაწლი საქართველოს, როგორც დამოუკიდებელი საქართველოს ფორმირებაში, ქართველი ერის რწმენის, კულტურისა და ტრადიციების შენარჩუნებაში. უახლესი ისტორიის მანძილზე გადატანილი მრავალი ქარტეხილისა თუ განსაცდელის ჟამს ქართული საზოგადოება სწორედ უწმინდეს, სულიერი სიმტკიცისა და შეუდრეკელობის სიმბოლოს შეჰყურებდა დიდი
იმედით. ვუსურვებ ჩვენს პატრიარქს ჯანმრთელობასა და დღეგრძელობას, რათა ჩვეულისი ბრძნით, სიმშვიდითა და სიყვარულით კიდევ მრავალი წელი უწინამძღვროს ქართულ ეკლესიას. ვულოცავ განსაკუთრებული 8 წლის ადამიანს უწმინდესსა და უნეტარეს ილია მეორეს დაბადების დღეს ჯანმრთელობას და დღეგრძელობას ვუსურვებ. კათოლიკოს პატრიარქს დაბადების დღეს ულოცავს პრეზიდენტი, როგორც მიხეილ ყაველაშვილი აღნიშნავს, ფასდაუდებელია ილია მეორეს 8 წლი მართლმადიდებელი ეკლესიისა და ქართული სახელმწიფოებრიობის განმტკიცებასა და აღორძინებაში. პრეზიდენტი პატრიარქს ქვეყნისთვის გაწეული 8 წლისთვის მადლობას უხდის. ვულოცავ ჩვენს პატრიარქს უწმინდესსა და უნეტარეს ილია მეორეს იუბილეს. თქვენო უწმინდესობა, ფასდაუდებელია თქვენი 8 წლი მართლმადიდებელი ეკლესიის და ქართული სახელმწიფოებრიობის განმტკიცებასა და აღორძინებაში. სამაგალითოა თქვენი ცხოვრების გზა ქართველი ერისთვის, თითოეული ჩვენგანისთვის, განსაკუთრებით დღეს, როცა ქვეყნის გადარჩენის გზა ცდება პოლიტიკას და ხსნა სულიერებასა და სწორ ღირებულებებშია. თქვენო უწმინდესობა, თქვენ მაშინ აერჩიეთ ქრისტეს გზა, როცა ეკლესიას დევნით და თქვენი სიმტკიცით, რწმენით და სიმშვიდით და კაცთმოყვარეობით შეძელით ერში რწმენა და მადლი გაგემრავლებინათ. თქვენი დაუღალავი მოღვაწეობა ქვეყნის და ეკლესიის წინაშე გვაძლევს ძალას, მყარად ვიდგეთ ჩვენი ქვეყნის ინტერესების სადარაჯოზე უფლის და თქვენი ლოცვის იმედით. თქვენო უწმინდესობა, ვგისურვებთ მხნეობას და დღეგრძელობას, მჯერა თქვენი ლოცვა შეგვეწევა ჩვენი ქვეყნის გამთლიანების გზაზე. სრულიად საქართველოს პატრიარქს ილია მეორეს 92 წლის იუბილეს ულოცავს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის თავმჯდომარე. თქვენო უწმინდესობა, უდიდესი პატივისცემით და სიყვარულით გილოცავთ დაბადების დღეს. განუზომელია თქვენი წვლილი საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის დამოუკიდებლობის მოპოვების, სახელმწიფოებრიობის მშენებლობის და ქვეყნის გამთლიანებისთვის ბრძოლაში. თქვენი ლოცვა, სიყვარული და მზრუნველობა იმედია თითოეული ქართველისთვის, მათ შორის საოკუპაციო ხაზს მიღმა მცხოვრები ჩვენი მოქალაქეებისთვის. თქვენო უწმინდესობა, გისურვებთ ჯანმრთელობას, დღეგრძელობას და მხნეობას ჩვენი ქვეყნის საიმედოდ. თქვენი ლოცვის ძალა დიდი ხანი ფარავდეს სრულიად საქართველოს. პატრიარქის აღსაყდრების დროს საქართველოში მხოლოდ 15 ეპარქია იყო, 6 მღვდელთავრითა და 50-მდე მოქმედი ეკლესიით. უწმინდესის მეუხებით საქართველოს მართლმადიდებელმა ეკლესიამ აღედგინა ავტოკეფალია, რის შედეგადაც მირონის მოხარშვის უფლება მოიპოვა. ილია მეორემ დაამკვიდრა ჩვილთა საყოველთაო ნათლობის ტრადიცია და დღეს მას 50,000-მდე ნათლული ჰყავს.